გამარჯობა, თქვენ უყურებთ ამერიკის ხმას და ყოველკვირეულ გადაცემას ხედვა ვაშინგტონიდან. Მე იამე ორმეშველი ვარ. Რუსეთის უკრაინაში ხელმეორე შეჭრიდან 5 თვე გავიდა. ოკუპანტები უდანაშაულო მოსახლეობის განურჩეველ ხოცვას და დასახლებული პუნქტების განადგურებას აგრძელებენ. Რუსული სამხედრო აგრესიის შედეგად სავარაუდოდ დაღუპულია ათობით ათასი ადამიანი. Gairos mier dadasturebulia mshwerplis daakhloobit 10000 shemtkhova, tumtsa organizatsiebi romlebits omshi samokhalakho mshwerpls agritskhaven, atskhademen rom minimaluri ritskhvi sul chota 3 jer magalia vidre dadasturebuli shemtkhovebi. Aseve magalia mshwerpli bavshob shoris. Gairo atskhadebs rom Ukrainashi dgheshi minimum 2 bavshvi sitotskhle etsireba rusul zaladobas. Amerikis khmam tsinakveras shegatqobinat rom gairo sam kveqanas, Mozambiks, Etiopias da რუსეთს ბავშვების მკვლელობების გამო გამოიძიებს. ჟენევის კონვენციის თანახმად სამოქალაქო სამიზნეების განადგურება, მათ შორის სამოქალაქო პირების განზრახ მიზანში ამოღება ომის დანაშაულია. Რუსეთის მიერ ჩადენილი სავარაუდო ომის დანაშაულების გამოძიება უკვე დაწყებულია და გამოძიების დამთავრების შემდეგ საქმე ჰააგის სასამართლოს გადაეცემა. Ამ პოზიციაზე შეერთებული შტატები უკრაინის დახმარებას აგრძელებს. Am და სხვა ქვეყნების მიერ გაწეული სამხედრო დახმარების შედეგად რუსეთმა უკრაინაში თავდაპირველად დასახულ ვერცერთ სტრატეგიულ მიზანს ვერ მიაღწია, თუმცა ჰქონდა რამდენიმე ტაქტიკური წარმატება. Დღეს გთავაზობთ ექსკლუზიურ ინტერვიუს ამერიკის სენატორ ჯონი ერნსტთან. Ის აიოვა შტატის რესპუბლიკელი სენატორია და აცხადებს, რომ შეერთებულმა შტატებმა და მოკავშირე ქვეყნებმა უკრაინის დასახმარებლად უფრო მეტი უნდა გააკეთონ იმისთვის, რომ რუსეთი უკრაინაში დამარცხდეს და ქვეყანაში ხელმეორე შეჭრის საშუალება აღარ ჰქონდეს. Senatorii Ernsti საქართველოზე ცაუბრობს და ამბობს, რომ ქვეყანამ ევროკავშირისკენ სვლა უნდა გააგრძელოს, თუმცა სოციალურად კონსერვატიულ ქვეყანას საკუთარი ღირებულებების შენარჩუნების საშუალება უნდა მიეცეს. Გთავაზობთ ინტერვიუს ჩანაწერს. Senator Ernst, thank you very much for finding me. Ქალბატონო სენატორო, დიდი მადლობა ინტერვიუსთვის, დრო რომ გამონახეთ. Მოდით უკრაინით დავიწყოთ. Როგორ ხედავთ სიტუაციას და როგორ აფასებთ იქ მიმდინარე ომს დღეს? My first assessment is that the Russians. ჩემი პირველი შეფასება არის ის, რომ რუსები ძალიან შეცდნენ უკრაინელი ხალხის და გამარჯვებისა და საკუთარი ქვეყნის დაცვის სურვილის შეფასებაში. ეს უკრაინელებზე ძალიან კარგად მეტყველებს. Ucrainis მოსახლეობას ნამდვილად სჯერა საკუთარი ქვეყნის და მზადაა იბრძოლოს როგორც ჩვენ არაერთხელ გვხსმენია სისხლის ბოლო წვეთამდე. Ხედავ, რომ რუსეთი და უკრაინა საბრძოლო პოზიციების მხრივ თითქმის თანაბრად არიან ჩიხში. Ამიტომ ჩვენ გვჭირდება გავაგრძელოთ მუშაობა უკრაინელებთან და პრეზიდენტ ზელენსკისთან, ისევე როგორც ჩვენს პარტნიორ ქვეყნებთან, იმაში დასარწმუნებლად, რომ უკრაინელებს აქვთ ყველაფერი, რაც სჭირდებათ რუსების დასამარცხებლად. To defeat the Russians. Როგორ ფიქრობთ, შეიძლება უკრაინაში მშვიდობა დამყარდეს ბრძოლის ველზე რუსეთის დამარცხების გარეშე? Თუ გჯერათ ამის, როგორ გამოიყურება ეს მშვიდობა? Personally, I believe. Ირადად მე მჯერა და ასევე ვიცით, რომ უკრაინის ლიდერებიც იგივეს ამბობენ, რომ რუსების უკრაინიდან განდევნის გარეშე მშვიდობა არ იქნება. Მე მჯერა ამის და ჩემი ყველაზე დიდი შიში ის არის, რომ რუსები უკრაინის ნაწილს დაიკავებენ. Შემდეგ კი რამდენიმე წელიწადში ისევ დაბრუნდებიან და გააგრძელებენ თანდათანობით უკრაინის დანაწევრებას. Არ ვფიქრობ, რომ ამას მშვიდობა და სტაბილურობა მოჰყვება უკრაინაში ან ევროპაში. Ასე რომ მე დიდი იმედი მაქვს, რომ უკრაინელები რუსებს დამაჯერებლად დაამარცხებენ და მათ უკრაინიდან განდევნიან. პრეზიდენტმა ზელენსკიმ გასულკვირას კონტრშეტევის დაწყების და ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნების ბრძანება გასცა. უკრაინის მთავრობის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ამაში შესაძლოა ყირიმის დაბრუნება შედიოდეს. როგორია თქვენი შეხედულება ამ განცხადებაზე? უნდა სცადოს თუ არა უკრაინა მთლიანად დაიბრუნოს ოკუპირებული ტერიტორიები, მათ შორის ყირიმიც? ეს არის უკრაინელების გადასაწყვეტი და მე ცხადია მხარს დავუჭერ უკრაინელებს, როგორიც არ უნდა იყოს მათი გადაწყვეტილება. Ვფიქრობ, რომ ყირიმის დაბრუნება სამართლიანი იქნება. ყირიმი რუსების მიერ არის ოკუპირებული 2014 წლიდან და თუ მათი განდევნა უნდა მოხდეს, ახლა ამისთვის კარგი დროა. You mentioned earlier that. თქვენ ახსენეთ, რომ უფრო მეტი უნდა გავაკეთოთ უკრაინის დასახმარებლად და არა მხოლოდ შეერთებულმა შტატებმა, არამედ პარტნიორმა ქვეყნებმაც. Რას გულისხმობთ ამაში? Რა არის უფრო მეტი? Და ასევე, როგორ ფიქრობთ, უნდა მისცეს თუ არა ამერიკამ უკრაინას შორი რადიუსის არტილერია?
Amaze me ucrainelebs daveqrdnobi da vitqvi imas rom ukrainis samkhedro khelmzvaneloba apaseps sakutar saqiroebebs rusebis tsina agdeg bzolashi da mat uketitsian rasqirdebat tumtsa vfikrob rom mat unda mivtset haimarsebi da shori mokmedebis saartillerio sistemebi იქნება ეს სახმელეთო, საზღვაო თუ სხვა სახის რაკეტები, რომლებიც მათ საშუალებას მისცემს დაამარცხონ რუსები და ისინი ოკუპირებული ტერიტორიებიდან განდევნონ. ასევე ვფიქრობ, რომ მხოლოდ სამხედრო პლატფორმებით არ უნდა შემოვისაზღვროთ. Ჩვენ შეგვიძლია უკრაინელებს მივაწოდოთ ისეთი საწვრთნელი პროგრამები, რომლებიც მათ სჭირდებათ, მაგალითად განაღმვის ოპერაციებისთვის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით ოდესის პორტის გარშემო. Ასევე უნდა გავააქტიუროთ ჰუმანიტარული დახმარებაც არა მხოლოდ ამერიკის მხრიდან, არამედ მოკავშირე ქვეყნებიდანაც. Ასე რომ ვფიქრობ, შეგვიძლია ბევრი რამ გავაკეთოთ ჩვენი მეგობარი და პარტნიორი ქვეყნის, უკრაინის დასახმარებლად. Ერთი რამ, რასაც უკრაინელებს ეუბნებით, არის ის, რომ ჩვენ მოგცემთ შორი მოქმედების სისტემებს, მაგრამ თქვენ ამიარაღით რუსეთის ტერიტორიაზე სამიზნეების ამოღების უფლება არ გაქვთ. Რას ფიქრობთ ამაზე? How do you feel about that? Არ მგონია პრეზიდენტმა კურსი შეცვალოს ბევრ უკვე მიღებულ გადაწყვეტილებაზე. იქნება ეს უფრო გრძელი რადიუსის რაკეტების მიცემა თუ რაიმე სხვა, იმ გათვლის გამო, რომ მიწოდებულმა რაკეტებმა შესაძლოა რუსეთამდე მიაღწიოს. ეს ყველაფერი უკრაინის დაცვას უკავშირდება, და თუ ვიცით, რომ რუსები თავდასხმებს რუსეთიდან აწარმოებენ, და თუ უკრაინელებმა გადაწყვიტეს, რომ ეს გამარჯვებისკენ მიმავალი ერთ-ერთი გზაა, მაშინ ეს უკრაინელების გადასაწყვეტია. Ერთი რამ, რაც ამერიკის გადასაწყვეტი, არის ის, თუ რა უნდა გააკეთოს გაყინული რუსული აქტივების თაობაზე. ეს საუბარი ამ ქვეყანაში უკვე მიმდინარეობს. Როგორ ფიქრობთ, ამერიკამ უნდა მოახდინოს თუ არა მათი კონფისკაცია და მიღებული თანხის უკრაინის რეკონსტრუქციისთვის ან უკრაინასთან დაკავშირებული სხვა მიზნებისთვის გამოყენება? Რა თქმა უნდა, როცა უკრაინას ვუყურებთ, რუსეთის შეჭრის შემდგომ უკრაინაზე ვფიქრობთ. პირველი იმას ვიმედოვნებთ, რომ საომარი მოქმედებები მალე დასრულდეს, მაგრამ უკრაინას ძალიან გრძელი გზა ექნება გასავლელი აღდგენისკენ. ჩემი აზრით, მათ, ვინც პასუხისმგებლები არიან ამ გაუმართლებელ შეჭრაზე, უნდა გადაიხადონ უკრაინის აღდგენის საფასური. რუსები უკრაინის ინფრასტრუქტურას მიზანმიმართულად ანგრევენ, ამიტომ მიმაჩნია, რომ ამ ინფრასტრუქტურის აღდგენის ფასი მათ უნდა გადაიხადონ. What do you think about? Რუსეთის აქტივებზე საუბრისას უნდა ვახსენოთ გასულკვირას ამერიკის ხაზინის მიერ გაუქმებული რამდენიმე სანქცია, რომელიც ძირითადად რუსულ სასოფლო სამეურნეო საქონელს ეხება. Რამდენად კარგი ან ცუდი იდეაა უკვე დაწესებული სანქციების მოხსნა რუსული ეკონომიკის ზოგიერთი სექტორისთვის? წარმოვადგენ რა, აიოვას შტატს ძალიან კარგად მესმის, რამდენად მნიშვნელოვანია სოფლის მეურნეობა ჩვენი ქვეყნისთვის. Სანქციებს ჩემი შტატის ამ სექტორზე დიდი გავლენა აქვს სასუქის და სხვა საქონლის ღირებულების გაზრდის გამო. Თუმცა ვფიქრობ, ეს კარგი გაკვეთილია, რომელიც გვაჩვენებს იმას, რომ ნამდვილად გვჭირდება ინტროსპექტივა ჩვენი საკუთარი პოლიტიკის გასაზრებლად შეერთებულ შტატებში. Ჩვენ ვიცით, რომ შეგვიძლია ვაწარმოოთ სათანადო რაოდენობის სასუქი, თუ გვექნება შესაბამისი ნებართვები. Ჩვენ იმდენად დიდად ვართ დამოკიდებული სხვა ქვეყნებზე ამ საქონლის მიწოდებაზე, რომ შევწყვიტეთ საკუთარი ბიზნესის ხელშეწყობა აქ, შეერთებულ შტატებში. ამიტომ ვფიქრობ, რუსეთზე მაქსიმალური ზეწოლა გვჭირდება და ამავდროულად ჩვენ უნდა ვიპოვოთ გზები საკუთარი დამოუკიდებლობის გასაუმჯობესებლად. იქნება ეს ამერიკაში თუ მეგობარ ქვეყნებში ბიზნესების ხელშეწყობით. Რუსეთი უზარმაზარ ზეწოლას ახორციელებს არა მარტო უკრაინაზე, არამედ მთელს მსოფლიოზე. Და კრემლი ამას ოდესის პორტის ერთგვარი ბლოკადით და მარცვლეულის გლობალურ ბაზარზე გატანის აღკვეთით აკეთებს. Როგორ ფიქრობთ, რა უნდა გაკეთდეს ან რის გაკეთება არის შესაძლებელი ამ ზეწოლის მოსახსნელად, რომელიც გლობალურ შიმშილს უწყობს ხელს? Ბევრი ქვეყანა ახლო აღმოსავლეთსა და აფრიკაში ძალიან არის დამოკიდებული უკრაინაზე სურსათის მარაგის თვალსაზრისით. დანაღმვის ოპერაციების გამო, რომლებიც ოდესის პორტს იცავს, ვიცით, რომ სურსათი ვერ გადის ოდესის პორტიდან. ეს ნაღმები რუსეთის პორტში შეჭრისგან დასაცავად იქნა ჩადებული. ჩვენ ვიცით, რომ რუსები ერთგვარ ბლოკადას აწარმოებენ, მაგრამ ნაოსნობის თავისუფლება ჯერ კიდევ ძალაშია, და თუ არსებობს საშუალება, რომ წავახალისოთ პორტის განაღმვა, ეს უნდა გავაკეთოთ. ჩვენ გვყავს კვალიფიცირებული სამხედრო მოსამსახურეები, რომლებსაც შეუძლიათ უკრაინელების გაწვრთნა ამ სახის ოპერაციებისთვის, მაგრამ ასევე იქნება ეს ამერიკის ფლაგმანი თუ მოკავშირე ფლაგმანი, მათ უნდა შეეძლოთ ოდესის პორტში შესვლა და ჩვენ ეს შეთანხმება
გაგზავნება უნდა გქონდეს. Ფიქრობ, რომ სწორედ აქ უნდა ვიყოთ ცოტა უფრო აგრესიულები, რადგან ეს საკითხი არა მხოლოდ უკრაინას, არამედ ბევრ სხვა ქვეყანას ეხება მსოფლიოში შიმშილისა და სურსათის უსაფრთხოების კუთხით. Ამ მიმართულებით ნამდვილად უნდა ვიმოქმედოთ. Ucrainastan, tkven ukve ramdenime khania aktivurat kha chartuli rogorts politikuri da samkhedro, aseve humanitaruli dakhmarebis mitsodebis miznit. Ra gakavshirebt Ukrainastan? Diakh, chemi kavshiri Ukrainastan zalyan mchidroa. Me Ukrainas 1989 tsels vestumre, rotsa akhalgazrda viqavi. Mashin sasoplo sameorneo gatsvliti programis monatsile viqavi ramdenime sva IOL studenttan ertad kolektivur fermaze. Ჩვენ სხვადასხვა ოჯახში ვცხოვრობდით, რომლებიც ამ კოლმეურნეობის წევრები იყვნენ. Დღემდე ვაგრძელებ ურთიერთობას იმ ადამიანთან, რომელსაც ჩემს უკრაინელ დას ვუწოდებ. Ჩვენ დღესაც ვლაპარაკობთ. Ის ახლა ისეთ რაიონშია, სადაც რუსები უწყვეტ სარაკეტო თავდასხმებს ახორციელებენ. Მას არ უნდა უკრაინის დატოვება და უკრაინის საომარ ძალისხმევას როგორც შეუძლია ყველანაირად ეხმარება. Ცოტა ხნის წინ მან მითხრა, რომ გაუთავებელი თავდასხმების გამო დედამისი, რომელიც ასაკოვანი ქალია, უკიდურესი ზეწოლისა და სტრესის ქვეშ იმყოფება ომის ზონაში ცხოვრების გამო. Აღმოსავლეთშია? Უკრაინის რომელ ნაწილშია? Სამხრეთ აღმოსავლეთში და ეს ძალიან, ძალიან რთულია. Ის ძალიან ახლოს არის იქ, სადაც ახლა რუსები არიან. Იმედი მაქვს უსაფრთხოდ იქნებიან, მე მათ უსაფრთხოებას ვუსურვებ. Ახლა რუსეთს შევეხოთ. Თქვენ საუბრობთ უკრაინაზე და იმაზე, რომ ომის შემდეგ მას რეკონსტრუქცია და დამატებითი დახმარება დასჭირდება. Ერთგვარად ხედავთ იმას, თუ როგორ შეიძლება გამოვიდეს უკრაინა ამ ომიდან. Მაგრამ რას ფიქრობთ ომის შემდგომ რუსეთზე? Სად ხედავთ რუსეთს ომის დამთავრების შემდეგ? Ეს ძალიან რთული იქნება. Ჩვენ უბრალოდ ვიცით, რომ რუსეთს იქნება ეს პუტინთან ერთად თუ პუტინის გარეშე უამრავი დაბრკოლება აქვს გადასალახი. Ფიქრობ, მათ საკუთარი მოსახლეობა მოატყუეს ამ შეჭრის შესახებ. Ფიქრობ, წვევამდელები ზეწოლის ქვეშ არიან. Ასევე ზეწოლის ქვეშ არიან ოჯახები, საიდანაც ეს ახალგაზრდები მოდიან. Ამ ეტაპზე მე ნაკლებად მაწუხებს რუსეთი. Ახლა უფრო მეტად ვზრუნავ უკრაინაზე და მინდა დავრწმუნდე იმაში, რომ მათ სათანადო დახმარებას ვუწევთ. Თუმცა რაღაც მომენტში მოგვიწევს ყურადღება მივაქციოთ რუსეთს და იმას, თუ რა ხდება იქ და როგორი ხელმძღვანელობა ეყოლება ქვეყანას ომის შემდეგ. Ჩვენ ეს არ ვიცით. Ჩვენ არ ვიცით რა მოხდება და როგორ. რუსეთისა და რუსეთის მომავლის შესახებ ბევრი რამ უცნობია. Ძალიან მოკლედ მინდა კითხოთ თურქეთზეც, რომელიც ჩავიზღვის ქვეყანაა და ნატოს მნიშვნელოვანი მოკავშირეა, მაგრამ ამავე დროს უცნაური ურთიერთობა აქვს რუსეთთან. Რას ფიქრობთ თურქეთზე და მის როლზე? Თურქეთი ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიული მოკავშირეა ჩვენთვის, განსაკუთრებით ნატოს ფარგლებში. გამამხნევებელია ის, რომ მათ მიანიშნეს, რომ ფინეთის და შვედეთის ნატოში გაწევრიანებას არ შეეწინააღმდეგებიან. ეს მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯია. Თუმცა, ჩემთვის უცნობია, როგორია ერდოღანის ურთიერთობა პუტინთან და რა არის ის დისკუსიები, რომლებიც დახურულ კარს მიღმა მიმდინარეობს. Იმედი მაქვს, რომ ერდოღანს ესმის ნატოს წევრობის და ჩვენი ერთიანობის მნიშვნელობა. ვნახოთ რა მოხდება. Იმედი მაქვს, რომ ჩვენ ყველა ერთი და იგივე მიმართულებით მივდივართ. ინტერვიუს ბოლოს ძალიან მოკლედ საქართველოზეც მინდა გკითხოთ. ნატოს მადრიდის სამიტზე თქვენ საქართველოს პრემიერ-მინისტრს კონგრესის დელეგაციასთან ერთად შეხვდით. როგორია თქვენი შტაბეჭდილება საქართველოზე, განსაკუთრებით რეგიონში მიმდინარე მოვლენების და ზოგიერთი ბოლო დროინდელი განცხადების ფონზე ევროპელებისგან? თქვენი აზრით, სად არის საქართველო დღეს? Yes, I was so glad. Დიახ, მე ძალიან გამიხარდა ის, რომ შევძელეთ საქართველოს პრემიერ-მინისტრთან შეხვედრა ნატოს სამიტის დროს. Მე უბრალოდ ვეტყოდი პრემიერ-მინისტრს და ყველა ადამიანს საქართველოში, რომ მათ უნდა შეინარჩუნონ დადებითი დამოკიდებულება და უნდა გააგრძელონ წინსვლა ევროკავშირში გაწევრიანებისკენ. Ფიქრობ, ეს მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი იქნება. Თუმცა, ასევე ცოტა უსამართლოდ მიმაჩნია ის, რომ სხვა ერები შეეცადონ საქართველოს უკარნახონ ის, თუ რა უნდა იყოს მისი ღირებულებები. Ის, რომ საქართველოს სოციალურად კონსერვატიული ქვეყანა, არ ნიშნავს, რომ მათ შესაძლებლობებზე უარი უნდა ვუთხრათ. ვაფასებ, რომ პრემიერ-მინისტრმა ორპარტიულ დელეგაციასთან სტუმრობისთვის დრო გამოყო და კიდევ ერთხელ მინდა ვუთხრა, რომ დარჩნენ პოზიტიური და გააგრძელონ წევრობისკენ სვლა, რადგან ეს მნიშვნელოვანია.
Vime domnebrom sheertebuli shtatebis urtiertoba sakartvelostan darcheba zlieri da klav gavagzelebt mastan mushaobas. Is sheidleba iqos evrokavshiris zalian ghirebuli tsevri da vime domnebrom upro liberaluri kveqnebi romlebits am diskussiebshi monatsileoben mas evrokavshiris ghirebul tsevrad aghikvamen. დღეისათვის ულესიღოთ თქვენ უყურებდით ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ხედვა ვაშინგტონიდან. Მე ია მეორმაშვილი ვარ. მომავალკვირასაც შემოგვერთით აქ TV პირველზე. Მანამდე კი გვასტუმრებთ ვებგვერდზე www.amerikishma.com. ასევე შეგიძლიათ შემოგვერთეთ ჩვენი Facebook-ის, Instagram-ის, Twitter-ისა და YouTube-ის ოფიციალურ გვერდებზე. მე ერთი კვირით გემშვიდობებით. თქვენ კი გახსოვდეთ, რომ ამერიკის ხმა ინფორმაციის სანდო წყაროა. We'll be right back.